გეუბნები რა, ჩამისაფთა მამამისი, სახლამდე როგორც კი მივაცილე, კარებთან დამიჭირა და დასალევად წამათრია. ჰა, საგორწინოდ რა გიყიდო, ჩაიდალი თუ ტოსტე? უფ, კარგი რა გოგი ბიძია. რუსიკო დეიდა რომელი ცოლია შენი? მესამე, ხო? იცო რაოდენობას რა მნიშვნელობა აქვს? აქ ხარისხია მთავარი, ხარისხი. გოდერდიშვილის ქუჩაზე ბანკის დარცვა. მიმდებარე კვადრატების ეკიპაჟებს დააჩქარეთ მისვლა. გოგი ბიძია, სმენა იგვიანებს და ჩვენ ხო არ გვენახავ? აღარ მეღირსა ძილი რა. გაი, აქვეა წამოშები, აროთ ნახოთ რა ხდება. გამოიკეთენ შენობაში და ვერ გამოდიან. ძევლები აიყვანეს. რით ვერ ისწავლეს ამ ჩემისებმა? ეგეთი რამეები არავის არ გასდის. სპეცრაზმი გზაშია, 10 წუთში ყვერებით გამოათრევენ ჯიგრებს. უკაცრავად. სპეცრაზმი კაი, მაგრამ შენობის პერიმეტრი თუ შეამოწმა ვინმე? ეკიპაჟი 0355. სპეცრაზმი გამოსულია 10 წუთში 100-ზე იქნება. მიღებულია. Thank you.
ჩეს ჩემი ძმა. სიმშვიდე შეინარჩუნეთ პოლიციიდან ვარ. ბინარიან რა სიტყვენ? სიმშვიდე, სიმშვიდე. მომიზაპირე შენობიდან ისვრიან, ფრთხილად იყავი. სიმშვიდე შეინარჩუნეთ, დახმარება გზაშია. მალე გაგიყვეთ. დამნარდი, დამნარდი, დამელაპარაკე. პოლიციიდან ვარ, დასხნარდი. გამოხედე, დასხნარდი. არა. მაია, მაია. შენობიდან სხვა გასასვლელი უნდა იყოს. აქ არ მუშაობთ, გაიხსენეთ. აი, აი მანდ ლიფტია. ჩერეზ ავტოსადგომი, მეორე შენობაში გადახვალ. ჯერ აქ დარჩით. შენობას და ქუჩას ვერ ვაკონტროლებთ. აქ უსაფრთხოდ იქნებით. აბა შენიც.